მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენს წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო და ოშო ძენ ტარო. როგორც ხვდებით, დღეს მოგაწოდებთ აი ამ ორი ტაროსგან ინფორმაციას ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას და მეორე შეკითხვა, რას ფიქრობს, როცა ახსენდებით? გამოიწერეთ ტაროს არხი. Rom argamok chat, chem smer advirtuli videoebi, ai aseti saidaro sajaro gashlebit, tkenam informatsiebit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Garda amisa pirdapiri chartvebis shemtkhovashi tken mogetsemat sashualeba, rom pirdapir etershi dasvat tito-tito shekitva. Es kholot taros arkhis gamotseris shemtkhovashi. Da, amitom gamoiceret, rom ariqot stumris statusit chemosul da iqot sruluplebiani gamomtserebi, ase vtkvat. Kargit, modit aba vnakhot, rogor khedavs Jein Ostinis taro tkvens urtiertobas. Rogor khedavs tkvens urtiertobas. Პირველი ვარიანტისთვის ჩანს ასეთნაირად. თქვენი ბედნიერება თითქოს დასრულდა, თქვენ ესე ფიქრობთ, ესე გრძნობთ ახლა ამ ეტაპზე ვნახოთ აბა. Ახლა ნახეთ რა ხდება, ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ტარო ყოველთვის იჭერს ხოლმე კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას და შეიძლება თქვენ იყოთ ახლა ეს ადამიანი, ვინც მე მიყურებთ, ვინც მისმენთ. Da, dar ce video s-a bolon de momisminet mihuret, șelba tkvenze rezonirdes es informația. An șelba uke mohta gidevats es situația, moglet tkveni bednireba, da, amavidros siquarulis martshi. Tkven goniat rom dasrulda, vnakhot aba es namdvilat dasrulda, droibiti, ase vtkvat pauzi, pauza tu samudamo pauza. Aba vnakhot. Vnahot, როგორ რას გრძნობს ეს პიროვნება თქვენს მიმართ. Პირველი ვარიანტისთვის, რას გრძნობს ეს პიროვნება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ რას გრძნობს. Ეს ურთიერთობა აქ ისე ჩანს, რომ თითქოს ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. Tkveni tskhovrebidan zalyan iseti situatsia dadrialda tkven shoris, ase vtkvat, gulis momkvleli ragatsnairat, grdznobebis chamkvleli da ase shemdeg. Asetnairat rogor adginet guli, rogor moakherxet, migvirs. Kho, vnakhot aba, ramdenad seriozuli ai es ganzqoba, rom titkos dasrulebulia tkveni urtiertoba. Ar არის ეს სერიოზული. Ესე იგი, ტარო მეუბნება მე, რომ თქვენი შეხვედრა ისევ მოხდება. Თუმცა აი ეს თქვენი პარტნიორი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ამაში დარწმუნებულია აბსოლუტურად, რომ თქვენი შეხვედრა მოხდება. Ის თქვენ კარგად გიცნობთ და ნებისმიერ დროს შეუძლია თქვენთან ურთიერთობის აღდგენა ისევ. Ეს ერთგვარი манипуляция, манипуляციას ახდენს თქვენსას, манипуლირებას, ასე ვთქვათ. Უნდა გაგებუტებათ წავა, უნდა შეგირიგდებათ. Აი, ნახეთ თქვენი შერიგება ჩანს, აი, დღის გზაზე. Მოდით ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. შვიდიანის ხმლები. Შვიდიანის ხმლები, ეს არის არგანი, რომელიც მოიაზრება აი ასეთნაირად, ენერგოვამპირი. Ენერგოვამპირი, ტიპიური ენერგოვამპირი, ენერგიების მიმტაცებელი. Აქ არ არის გამორიცხული, რომ თავდავიწყებული რაღაც ისევ თქვენი ურთიერთობა. Დავნახოთ. Ეს არის პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, როგორც დემონი, მინდა გითხრათ. Დემონი, ნუ
energiebi, gărznoba, romelmaț șegiprot mtlianat, da, șepcrobeli gavhart mtlianat, nu pactiurat demonii cesaris, accians hutianis kvertxebi, hutianis kvertxebi, sari conflicturi situația, da, es nișnavs arcan, es arcan nișnavs imas rom droa, ჩაუსხდეთ და დაილაპარაკოთ დროა, რომ გაერკვეთ სიტუაციაში და ერთმანეთის გრძნობებში. აი ნახეთ, ის გელოდებათ თქვენ, თუ რას იზავთ, რას მოიფიქრებთ, რას მოისაზრებთ. Და ვნახოთ მისი სურვილიაბა, ვნახოთ მისი სურვილი თქვენგან ნაბიჯების გადადგმის მისი სურვილი. Აი ნახეთ მისი სურვილი. მისი სურვილი ის ელოდება, რომ თქვენ გადადგავთ მისკენ ნაბიჯს. Და მოდით ბოლოს შევეკითხოთ აბა, შევეკითხოთ ბოლოს, რას ფიქრობს, რას გრძნობს, როცა ახსენდებით. რას ფიქრობს, რას გრძნობს, როცა ახსენდებით. Აი ეს ხართ თქვენ. Ეს ხართ თქვენ, გრძნობს ამას. გრძნობს ამას, ინტერეს სურვილს, შეხვედრის სურვილს, აი შეხვედრის სურვილს და გამარჯვება. გამარჯვება ამ ურთიერთობაზე, ყველაფერი იქნება ისე, როგორც ალბათ ორივეს გინდათ და როგორც მას უნდა უпроსორად. Упросорат, როგორც მას უნდა. Модит аба ошодзен тарос შევე გითხოთ, ესეთი რაღაცა. Миси ეხლანდელი განწყობა. Раз გრძნობს ამ ურთიერთობაზე, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით раз გრძნობს. Раз გრძნობს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახოთ აბა. Раз გრძნობს, შეიძლება ითქვას, როგორც ამას აქვს თავი შეხოვული, ისე აქვს შეხოვული თავი და ფიქრობს, თუ როგორ დაიბრუნოს ეს ურთიერთობა, როგორ დაგიბრუნოთ თქვენ. ფიქრობს, ათასნაირი ფიქრები ერევა მის ტვინში, მისი ემოციები და სხვათაშორის დამშვიდებულია, ის მზად არის, რომ თქვენთან დაждდეს და დაილაპარაკოს. Ai ნახეთ, დამშვიდებულია და ბევრად უფრო შეცვლილი, ვიდრე ადრე იყო, ვიდრე კონფლიქტამდე იყო. Სად არის ის კონფლიქტი, სადაც მოხდა? Ai სადაც ქვევით არის არკანი. Ხო, ის არის მზად, რომ მაგიდასთან თქვენთან ერთად დაждდეს და დაილაპარაკოს თქვენს ურთიერთობაზე. Da, amași, ყველაფერში არის ისევ თქვენი გრძნობები, აი ეს ბირთვი, ის ენერგეტიკული ბირთვი, რასაც მოყავხართ თქვენ ორივე მოძრაობაში და ამ გრძნობებში, რაც ააქტიურებს თქვენს ურთიერთობას, თქვენს ურთიერთკავშირის სურვილს, ერთმანეთთან დაკავშირების სურვილს. აი ეს არის ის ენერგია. Ეს არის პირველი ვარიანტი. Პირველი ვარიანტი, ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Რას ფიქრობს, როცა ახსენდებით? Პირველი ვარიანტი იყო ეს, რას ფიქრობთ, როცა ახსენდებით? Მისი გრძნობები, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. Რას ფიქრობთ, როცა ახსენდებით? Ნახოთ აბა, თქვენი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის დარო? Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის დარო? თქვენი განცდები ჩანს. Თან მე როგორი განცდები? აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები. ყველაფერი კარგად იყო. დარწმუნებული ყავით, რომ გაგრძელდებოდა ეს ურთიერთობა კიდევ დიდხანს, მაგრამ ნუ რაღაცა მოხდა, რამაც აი რაღაცა უცბად გაჟღერდა, რაღაცა ინფორმაცია, რამაც გამოიწვია თქვენი შოკირება. Ვნახოთ ორიანის მონეტები.
Orienis moneta, bitcoini, molodini, tkveni, tsta, tkveni, dro, ai ragața, zalien gazvia de bulia, droși, zalien gaizela, tkveni, urtirtoba, droși, roarci, chitari, arcachet, da, pironeba, picrops, rogor, movic, cera, gavageto, tumca, artis, hrev, artops, idevați, es urtirtoba. Magram, ai srat smohta, ai srat smohta, babna, hutama, standa, și rebit, rahteba. Pirovneba, romelis, tkven gagvirdebat da arts gachkarebt da arts tkven archkarobt tkvens agvirdebit tirkos orive khart ertmetis dagvirobis obyektebi mistvisas tkven khart ragatsa obyekti dagvirobis da tkvens is ari ragats dagvirobis obyekti ragats tkvens grznobebs ragatsa titkos aise stit, titkos ragats gamotsdas utarebt tkvens tavs ro ai როგორ მოიქცევი მე ამ შემთხვევაში, როგორ მოიქცევა ის ამ შემთხვევაში. ოთხიანი მონეტები. მონეტების ოთხიანი. ეს არის სიტუაცია, როცა რომელიღაცას ან თქვენ ან მას ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე და თავის საკუთარ თავში არის დარწმუნებული, რომ მას გონია, რომ თქვენზე მაღლა დგას. Ევრად მაღალ დონეზეა, ძალიან დიდი წარმოდგენა თავის თავზე და ერთგვარ ხიბლშიც კი არა, შეიძლება ითქვას ხიბლში. Ნახოთ ეს ხიბლი მას სადამდე მიიყვანს ამ ურთიერთობაში. სადამდე მიიყვანს ამ ურთიერთობაში. Ეს პიროვნება გაგვირდებათ თქვენ შორიდან, რას იზავთ, როგორ იზავთ. ურთიერთობის განვითარება. Აქ თქვენი გრძნობები ჩანს. Tkveni grznobebi chans, tkveni molodini chans, tkivneuli, ai tkivilamde misuli molodini, rom ra ikneba, rogor ikneba, isev gindat shekhvedra am pirovnebastan. Orianis tasebi, shekhvedra chans. Da grznobebi sisavse. Ai nakhet, otkhianis kvertkhebi. Tkveni miznis miqceva, orive variantchi chans shekhvedra. Pirvel variantchits da am variantchits. Tavidan ragatsa konflikti chans. Da mere shekhvedra chans, magram kidev geunebit es chota drozhia gatselili sad iqo is. Sad aris. Kho ragatsa drozhi ari gatselili es urtiertoba da ragatsa periodi unda gavides da tkveni shekhvedra mohteba. Aba modit vnakhot misi grznobebi tkvens mimart. Ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აი ჩემო მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ძალიან დიდი მოთბინებით ელოდება იმ მომენტს, როცა მოხდება თქვენი შეხვედრა. Აი ესეც. Და ახლა ნახოთ ოშო ძენდარო რა სიტყვის აბა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ესე იგი რას ფიქრობს? Ეს არ შევკითხე. Ეს შეკითხვა არ დამისვია. რას ფიქრობს, როცა ახსენდებით? ახსენდებით აი ასეთნაირად. უარყოფითად. Ალბათ ბოლოს როგორც გაშორდით, აი ისე ახსენდებით. Და მიუხედავად ამისა, მისი გრძნობები, ხუთიანის ხმლები, აი ეხლა რას გრძნობს? ხუთიანის ხმლები ეს არის ამ ურთიერთობაში ცოტა არ იყოს დაჩაგრული ვითგრძნობს თავს. Აი ამ თქვენგან, აი ამ შემთხვევაში, ამ კონფლიქტის დროს ცოტა არ იყოს დაჩაგრული, რაღაც თითქოს დამცირებული, რაღაც აი ესეთნაირად. Მაგრამ კიდევ გეუნებით, რომ მოხდება თქვენი შეხვედრა, მაგრამ ეს რამდენად ახლო პერიოდში მოხდება, აი ნახეთ, რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა გადაადგილებები ხდება პერსონაჟების, მნიშვნელოვანი, სხვათა შორის მინდა გითხრათ. Და აი ესეც ათიანის მონეტები ჩანს, ეს უფრო ფინანსური რაღაცა მოძლიერება, გაძლიერება. Ну ეს რაღაცა სხვა თემა დაიძრა. Კი ბატონო, აბა ეხლა ვნახოთ ოშო ძენდარო, ვნახოთ რას ფიქრობს ამ საკითხთან დაკავშირებით. Რას ფიქრობს მისი განწყობა, მისი ფიქრები? Ეს მიმართ. მისი განწყობა, მისი ფიქრები. Როგორ ხედავს? Აბა ვნახოთ.
მისი განწყობა, მისი ფიქრები, ტრანსფორმაცია. Მისი სულიერი ძალიან ძირეული გარდაქმნა ხდება, რაღაც თითქოს ამ სიტუაციამ მოახდინა მისი ესეთი მაგარი შეჯანჯღარება. Აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. Mis is picrops es pironeba. Tavari ori tavari arcani amovita. Orim tavari arcani ori zireuli, ragatze ziritadi, movlena, rats mistavshi hteba. Es hteba transformatsia da gatsnobireba. Tavisi saksielis, tavisi, tavis shetsnobis. Ai ragatze aseti da picreba, nu gargia, upicreba, gargia ruts adamieni picrops, analizeps. Da, misi nabijebi, misi nabijebi, misi nabijebi. Kido mesamem tavari arkani amovida. Ეს არის მისი რომ ის არღვევს რაღაცა თავის აი ამ რაღაცა პრინციპებს თუ რაც არის აი ამ ჩაკეტილობას აი ამ ტრანსფორმაციის შედეგად რაღაცა რაღაც გადაწყვეტილებას ხებულობს და ნახოთ როგორ თავდება. Ცნობიერებს ამ კი ბატონო გავიგეთ ეს ყველაფერი და იცით რა თავის თავზე თითქოს იმარჯვებს. Თავის თავზე იმარჯვებს. აი ეს არის არგანი არაფერი და ამავე დროს ყველაფერი, ესე იგი ამოვიდა მესამე მთავარი არგანი და აგრეთვე ცნობიერების ტუზი. Ტუზი ამ ადამიანში ხდება დიდი გარდაქმნა. დიდი გარდაქმნა ხდება ამ ჩაფიქრებულ პიროვნებაში. Მის ცხოვრებაში დადგა დრო. Როცა უნდა იმოქმედოს, როცა უნდა იმოქმედოს სწორად, გაცნობიერებულად და ძალიან გონივრულად. Და ამას იმედია, რომ გააკეთებს ამ ყველაფერს. Იმიტომ რომ ის აცნობიერებს ძალიან ღრმად, უფიქრდება ამ ყველაფერს და შეიძლება ითქვას რაღაცა ბუდას სიბრძნე. Რაღაცა ბუდა, ნუ ბუდას სიბრძნემდე ახლა ვერც მივა ის, მაგრამ რაღაცა სიბრძნე ეძლევა რაღაც აი ამ გამოცდილებიდან რაღაცა თითქოს სულიერად პიროვნულად იზრდება გესმით ეს იქნება ძირეულად შეცვლილი ადამიანი როცა თქვენ შერიგდებით როცა თქვენ დაგიბრუნდებათ როცა თქვენ დაილაპარაკებთ გესმით ეს იქნება შეცვლილი პიროვნება შეიძლება თქვენ ვერც იცნოთ ის და სწორედ მე მგონი ისეთი იქნება როგორიც თქვენ გინდათ რომ იყოს აი ესეთი იყო ეს გაშლა ასე თემაზე მისი ფიქრები რას ფიქრობს უბრალოდ როგორ იყო რას ფიქრობს როცა ახსენდებით ხო მისი ფიქრები რას ფიქრობს როცა ახსენდებით აი ასეთი სათაურით გაიშალა დღეს ორი სახეობის ტარო ჯეინ ოსტინის ტარო და ოშო ძენ ტარო გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რისვისაც წინასწარ დიდ მადლობას გეუბნებით. Აგრეთვე დალაიქეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო. Თითოეულ თქვენს დალაიქებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ტაროს მიმართ, ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატებისთვის. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება და შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. Ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ინფორმაცია, ვისაც მოესურვება ჩემთან დაკონტაქტება, იქ არის ტელეფონის ნომერი, იქ არის აპლიკაციებით. Დამეკონტაქტე, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ფასზედაც დავილაპარაკოთ პირადად. Დროებით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.